თარგმნილი პიესა 2014 კონკურსის გამარჯვებულები უკვე ცნობილია. 5 წევრისაგან შემდგარმა ჟიურიმ უცხოური პიესის თარგმნისთვის 3 გამარჯვებული გამოავლინა. ისინი ფონდის სპეციალური პრიზით თუმანიშვილის ვაშლით დაჯილდოვდნენ. მიხეილ თუმანიშვილის სახელობის თეატრალური ხელოვნების განვითარების ფონდის მიერ დაარსებული კონკურსი უკვე მე-15 წელია იმართება. ფონდი არსებობს უკვე 15 წელიწადია. ეს არის მეათე საიუბილეო კონკურსი თარგმნილი პიესების. წელს იყო განსაკუთრებული კონკურსი, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი თარგმანები შემოვიდა და მე ვთვლი, რომ ძალიან ღირსეულმა მთარგმნელებმა გაიმარჯვეს. თარგმნე მაქს ფრიშის დონ ჟუანი, ანუ გეომეტრიის სიყვარული. რამდენიმე წელია უკვე მზადების პროცესში ვიყავი და საბოლოოდ წელს წარვადგინე უკვე ამ პრემიაზე. ძალიან დიდი მოულოდნელობა იყო, რა თქმა უნდა, პირველი პრემია, რომელიც ამიღია ჯერჯერობით მხატვრულ თარგმანში.